თამაშები, რომელიც მეძიძღება ან მიყვართ ვართ პირველი. თუ ამ იდეის აღება მოგინდება, დაუცლებლად დამთაგეთ და ხო. მოდი დავიწყოთ. პირველი თამაში, რომელიც მეზიზღება და ყოველთვის შემზიზღდება და ანუ ვერ ვიტან. ეს ზუსტად ამის სახელი არ ვიცი, მაგრამ მოდი განახებთ. აი თქვენი თამაშიც, რომელსაც ვერ ვიტან და მაგრამ უყვარს, რაც მთავარია ბაბის და მე ვერ ვიტან. ახლა განახებთ რატომ. აი ახლა შენ ხარ ჯერ ადამიანი, მაგრამ რამდენიმე წამში ადამიანი კი არა, შეგჭამენ ზომბები და გახდები ზომბი. აი სადღაც 5 წამში მეგობრებო. უკვე ერთ წამში ჩვენ გავხდებით ზომბი. მაპი რაღაცა შვირება. კარგი, ვართ ჩვეულებრივი ადამიანი და როგორც გავდივართ, აქ აიღეთ ფულს და აქ თუ ჩაჯდები, შენ გაზომბდები და უნდა მოკლა მაშინ ხალხი. მაგრამ შეიძლება ხალხმა შენ არ გარტყას და შენ ის ადამიანი ვერ მოკლა, რომელიც მოკლას გინდა. და მაგრამ შენ თუ მას მოკლავ, არ გაგიკვირდეთ და მოკვდებით. აი რაღაც ძალიან უცნაური თამაშია და ამ თამაშს ვერასოდეს ვერ გავუგე. ან ავტორს ამ თამაშისას რის გადმოცემა უნდა? არის თამაშები, რითიც რაღაცას განიშნებს ის ადამიანი. მაგრამ ამ თამაშით რას განიშნებს? ზომბი აპოკალიფსი იწყება და მაგრამ ფერად გუბებში თუ ჩაჯდები რამე მოგილო თუ ვერაფერი ვერ გავიგე. Herkese hak ettiği yere koyarlar. მეგობრებო, ფეხები არ შემიცვლია, ისევ იგივე მაქვს, პროსტო რო დავბივარ მასეთია. შემდეგი თამაში, რომელიც მე მიყვარს და ვერასოდეს ვერ გადამაყვანებ, რომ მომკლა სტელ ბრეინოტი. მარტო მე არ მიყვარს. გონი ნატალის არ უყვარს. თავიდან, ანუ სტელა ბრეინოტის ატანა არ მქონდა. მძულდა, მეზიზღებოდა, ანუ ვაფშე რა სტელა ბრეინოტი, ანუ რა ბნუბინი პიცინი და რა ტრალალო ტრალალა და რა უკალო, მაგრამ და რა ბრუბრი პატაპიმი, მაგრამ ანუ ხალხნო, რო თამაში რო დავიწყე, მეთქი ერთხელ კაი შევალ რაღაცა და ანუ იმის მერე ვეღარ გამომიყვანთ იმ თამაშს, იმიტომ რომ მართლა შემიყვარდა, კარგი თამაშია. ბარბარეს ზუსტად იგივე ისტორია ჰქონდა, იმიტომ რომ ხო რა, მასაც ეზიზღებოდა, მერე შევაყვარეთ. მეთქი გოგო ერთხელ რომ მერე ნახე თუ არ შეგიყვარდეს, შეუყვარდა. და ახლა სტელა ბრეინოტიდან არ გამოდის. ის თამაში ცოდნავ დაავიწყდა, მაგრამ დღეს გახსენდა. აი როგორ ვერ ვიტან აი იმ თამაშს რა, რომელიც წეღან განახეთ. კარგი, შემდეგი თამაში რომელსაც მე ვერ ვიტან, ანუ აი ანუ როცა რამე გამეჯიშევდა ბარბარე, კი ვთამაშობდით მეთქი ხა, აი ერთხელ რა უნდა იყოს, შეიძლება კიდე შემიყვარდეს დაჟე ეგ თამაშიც. მაგრამ ვერა ხალხო, ჯერჯერობით ვერ შემიყვარდა. და ეს არის Dead Rails. კი არ მოგესმენთ, ყველაზე ცნობილი თამაში Dead Rails არ მომწონს. ანუ რა არის მათ მოსაწონი? ხარ რაღაც ტყეში, თუ რაღაც უბედულებაში, უნდა დაალომბარდო რაღაცა ოქრო, მერე ოქროს რო დაალომბარდებ, მერე უნდა იყიდო ნახშირი, მერე უნდა მატარებელში შეარტო ეგ ნახშირი. აუ, მოკლედ წამებაა. მაგრამ პირველი დღეს რადგან ვერ გავძელი, იყო ბარბარე. ანუ ბარბარის გამო მოვკვდით ერთი დღე. ანუ ტბე აგიჭირდა, მაგრამ მაშინ ბრალი იყო იმ დღე რომ მოვკვდით. მოკლედ ქალბატონი ბარბარე, ანუ იცით რა მოხდა? ანუ ჩვენ აუ შევედით თუ არა ბარბარე ეგრევე ანუ მატარებელიდან ვარდებოდა. ამიტომაც მატარებელიდან რომ ბარბარე ვარდებოდა, მეც გავყევი და ზომბების აპოკალიფსი დაიწყო. რადგან დაღამდა. რა დაღამდა, ამაზე მე მითხარ ნერვები მეთქი ბიჭო რა ხდება უკვე და ერთხელ მოვკვდი, ორჯერ მოვკვდი, სამჯერ მოვკვდი, ბარბარე ვერ გავაცოცხლა, შემთხვევით მე გავცოცხლდი. ანუ რა ხდება, იცით ვაფშე, ანუ აი ვერ ვიტან. შემდეგი თამაში, რომელზეც მე ჩვენ სახელი არ მახსოვს, მაგრამ არის ანუ. თვალები რომ მაქვს დაჭყვეტილი იმ თამაშზე არის Murder Mr. 1, Murder Mr. 2. Bye.